დაპირისპირება თავდაცვის ექსდა მოქმედ მინისტრებს შორის დაირღვა თუ არა 16 აგვისტოს საზღაო სპეც დანიშნულების წურთნების დროს უსაფრთხოების ნორმები და იყვნენ თუ არა სწავლებაში მონაწილე ინსტრუქტორების სერტიფიცირებულები. თავდაცვის მინისტრის განცხადების გამო ლევან იზორიას მისი წინამორბედი აკრიტიკებს და ძიების დასრულებამდე ჯარის პრესტიჟის დაცვისკენ მოუწოდებს. თინა ხიდაშელი ამბობს, რომ აღნიშნული წურთნები 2011 წლიდან ტარდება. შეარაღებულ ძალებში კი ინსტრუქტორების მომზადება მაღალ დონეზე ხდება. ყოფილი მინისტრი განმარტავს, რომ ლევან იზორიას მიერ ხსენებული ინსტრუქტორები სერტიფიცირებულნი არიან. შეფასების დროს სპეკულაციებისგან თავშეკავების აუცილებლობაზე საუბრობს პრემიერი, თუმცა ხაზს უსვამს, რომ საზღვაო წურთნების კუთხით ნორმატიული ბაზა მოსაწესრიგებელია. აბსოლუტური პასუხისმგებლობა და სამარცხვინოა, როდესაც თავდაცვის მინისტრი ხელს იშვერს სამხედროებისკენ და პირდაპირ აი ესე უაპელაციოდ ბრალდებს მათ რამეში. არ შეიძლება, კიდევ ერთხელ ვამბობ, თავდაცვის მინისტრის თავარი ამოცანა არის გაუფრთხილდეს ჯარის პრესტიჟი და სახელმწიფო. არ შეიძლება დანაშაულებრივი არის თავდაცვის მინისტრის მხრიდან ასეთი განცხადებების გაკეთება და ხელის გაშვერა სამხედროებისა. ამ ტრაგედიის სპეკულირება ჩემი აზრით არასწორია, რა თქმა უნდა გამოძიებული უნდა იქნას. ბევრი რამე არის ქვეყანაში მოსაწესრიგებელი. მათ შორის დარწმუნებული ვარ, ნორმატიული ბაზას მოსაწესრიგებელია სამხედროების წვრთნის კუთხით. მაგრამ ყველაფერი ერთბაშად ვერ მოხდება.